როგორი კუთხითაც არ უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს, რადგანაც მათ დანიშნაში, მათ შერჩევაში სხვადასხვა კუთხით მონაწილეობდა ბევრი ადამიანი, მონაწილეობდა ბევრი ხელისუფლება. მეორე, ჩვენ რო შეგვიძლია გავყვეთ პროკურორებს, ამ ეტაპზე მოდით ბატონ ირაკლიზე ვისაუბროთ. მე მგონია, რომ ირაკლი შოთაძემ თავისი პროკურორობის მანძილზე, მიუხედავად იმისა, რომ მისი, ასე ვთქვათ, ბოლო საქმე, რომელიც დასრულდა ისე, რომ სასამართლოში განხილვის შემდგომ მართლაც დარჩა კითხვის ნიშნები, მარტო ამ ფაქტიდან გამომდინარე, დიანა, ალბათ არ უნდა ვიმსჯელოთ ამა თუ იმ თანამდებობის პირზე და კონკრეტულად პროკურორზე, მთავარ პროკურორზე, მისი მთავარი პროკურორობის დროს გაკეთდა ისეთი რაღაცებიც, რითაც ასევე მთავარმა პროკურატურამ, იუსტიციის სამინისტრომ და ქვეყანამ შეიძლება იამაყოს კიდეც, იმიტომ რომ ბევრი რამ გაკეთდა შიგნით, ბევრი სტრუქტურული შეიძლება გაკეთდა. ქვენი განცხადებები ეხა საზოგადოებას დაარწმუნებს იმაში, რომ ხორავას ქუჩის ტრაგედიამ და აი ამ პროცესებმა, რომელშიც ყველანი აღმოჩნდით, თქვენ დიდად ვერაფერი ვერ გასწავლათ. შეიძლება ასეთი დასკვნა გამოვიტანოთ თქვენი საუბრიდან. საუბრობთ, რომ ეს კომპეტენტური, კარგი პროკურატურა გვაქვს, მაშინ ასეთი ჩავარდნები საიდან? და აი ამ კონკრეტულ საქმეზე თქვენთვის უმნიშვნელოა. დიახ, რატომ აკეთებთ ისეთ ინტერპრეტაციას? რატომ აკეთებთ ისეთ ინტერპრეტაციას, რაც მე ნამდვილად არ მითქვამს? მე ვთქვი, რომ ადამიანის თანამდებობის პირიც უნდა შეფასდეს მთლიანად მისი საქმიანობიდან გამომდინარე და არა მხოლოდ კონკრეტული საკითხიდან გამომდინარე. ეს კონკრეტული საკითხი რომ არ იყოს წარმატებული, დიანა, მაპატიეთ. მისი კი არა და ამ პროცესის ბოლო რომ არ იყოს წარმატებული, სწორედ ამისი პასუხია ის, რომ შოთაძე გადადგა და გაკეთდა საქართველოს პარლამენტში უპრეცედენტო რამ, ნუ ხდება ასეთი ფაქტი, კომისიის შექმნა იყო მანამდეც, მე რომ მოწვევის პარლამენტში ერთხელ იყო, თუ არ ვცდები, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, რომ უმრავლესობამ თავისი ნებით გადასცეს აბსოლუტურად ყველა ბერკეტი უმცირესობას, კომისიაში წარმოადგინოს უმცირესობა უმრავლესობით, ღიად წარმართოს პროცესი. ეს სამწუხარო ჩვენი პოლიტიკისთვის 90-იანი წლების შემდგომ პერიოდს მთლიანად გულისხმობ, არ არის, ასე ვთქვათ, ბატონ დავით, ეს კომისია და ჩვენ ამ მოვლენების მიმართ არავის. ეს ჯერჯერობით მხოლოდ მედია პროდუქტები იდება, სადაც ჩვენ ხედავ რა ტიპის ფალსიფიცირებასთან შეიძლება ქონდეს საქმე. თუ ეს კომისია თუ გამოძიება დაადგენს, რომ პროკურორები მართლაც ვიღაც გავლენიანი სხვა პროკურორის ან ვიღაცის ბიძის ან ვიღაცის მამის გამო საქმესში მკიცებულებებს აყალბებდნენ, ან საქმე დამახინჯებულად მივიდა სასამართლომდე, როცა მოსამართლემაც კი ვერ გამოკვეთა კონკრეტულ დანაშაულზე ბრალდებული პირი, რომელიც კვლელობა ჩაიდინა, თქვენ ისევ გათქმევინებთ, რომ რაღაც წარმატებულ პროკურორთან და წარმატებულ სისტემასთან გაქვთ საქმე? იმიტომ რომ ამ საქმეში ხომ რაღაც სისტემური პრობლემები იკვეთება, რომელიც არ ნიშნავს ერთ კონკრეტულ საქმეზე პროფესიონალიზმის ნაკლებობას, უფრო მეც ნიშნავს, უფრო მაღალ სისტემურ ხარვეზე მიუთითებს და არა ცუდად გამოძიებულ საქმეზე, რომელიც შეიძლება ყველა პროკურატურას ეპატიოს და ყველა პროკურორს. დიახ, დიანა, თქვენ კვლავ ბრძანებთ ისეთი მიმართულებით, მიყავთ საუბარი რა მიმართულებითაც, მე არ წამიყვანია და კიდე ერთხელ ხაზ გაუცმევ იმისთვის, რომ კითხვის ნიშანი არ დარჩეს იმაში, რაც მე ვთქვი. ის რომ რეფორმა მიმდინარეობს და რეფორმა ჭირდება და რეფორმა გრძელდება არა მხოლოდ პროკურატურაში, ეს არის ფაქტი. ის რომ ამ გამოძიებამ 6 თვის მანძილზე არ გამოიღო ის შედეგი, რაც პასუხს გაცემდა საზოგადოების მოთხოვნას და უშუალოდ დაზარალებული ოჯახის მოთხოვნას, ეს არის ცხადზე ცხადი და ფაქტი. ამ გარემოების გამო მოხდა სწორედ პროკურორის გადადგომა. მე ვთქვი, დიანა, რომ თუ კი ერთს ვამბობთ, მეორეც ვთქვათ, მაგრამ ეს არ უნდა წარმოვადგინოთ ისე, თუ კი დღიდან პროკურორობისა, მაგალითად, შეიძლება არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ და ხა, დიანა, მაგრამ მე ვცდილობ რომ დავიცვა სიმართლის მხარე და არ გადავიდი არც ერთ და არც მეორე მხარეს. თუ კი ბოლო ამ შემთხვევაში ის რაც გახდა საზოგადოებრივი მღელვარების მიზეზი და რაშიც მე თქვენ აბსოლუტურად გეთანხმებით, აქ ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა გამოძიების დროს და ამ ყველაფერმა მეთქი გამოიწვია ამ პასუხისგებლობის აღება, არ
პარალელურად უკვე ანუ წინა ბევრ საკითხზე, სადაც პროკურატურა, როდესაც საქმეს აკეთებდა, როდესაც კონკრეტული ბრალდებულები სასამართლო ანუ კონკრეტული საქმეები გამამტყუნებელი განაჩენებით სრულდებოდნენ, ეს ხომ არაერთია ასეთი საქმე. ანუ მე ვამბობ იმას, რომ მე კი არ ვამართლებ პროკურატურის საქციელს, მე ვამბობ, რომ საზოგადოებამ მთლიანობაში უნდა დაინახოს ეს მოვლენა. თუ კი პრობლემა იყო, ეს პრობლემა რა თქმა უნდა მთავარი პროკურორის, მხოლოდ მთავარი პროკურორის გადადგომით არ მოგვარდება. ამიტომ რა თქმა უნდა რეფორმა, წინსვლა და ისე მოდიფიკაცია პროკურატურის, რომ ის მაქსიმალურად პასუხობდეს საზოგადოების მოთხოვნებს, არის საჭირო და ამაში მე და თქვენ ვართ აბსოლუტურად თანაზიარი. მაგრამ ის, რომ ერთმნიშვნელოვნად ასე ყველაფერს ხაზი გადაუსვათ და სანაგვეზე გადავაგდოთ, ეს არ იქნება მართებული, რადგანაც პროცესი აჩვენებს ყველაფერს. თუ პროკურორები ვიღაცის გამო რაღაცას მალავენ და შემდეგ ეს ერთმანეთთან კავშირშია, ყველაფერს რა თქმა უნდა ეყრება, ყველაფერი რა თქმა უნდა იყრება სანაგვეზე თუ რაღაც. ანუ უკვე სხვა გარემოებას ამბობთ, ეს ყველაფერი თუ დადასტურდა, თუ კი გამოძიებამ დაადგინა ისეთი გარემოებები, რომელსაც თქვენ ძანეთ, ეს არის ერთი მოცემულობა და ამ მოცემულობას ადეკვატური მიდგომა ჭირდება. ანუ ჩვენ გამოძიება სანამ ერთი მხრივ პარლამენტ ამენტის კუთხით და მეორე მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთხით სანამ არ დასრულდება, და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება მალე, ძალიან მალე, იმიტომ რომ საზოგადოება მართლაც დაიღალა, თუნდაც იმ ბანალური ფრაზით, რასაც მაგ აგვეთიშება უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ დავით, იმის მიუხედავად, ვინ დგას ქუჩაში ზვიად კუპრავა თუ დავით ოქიტაშვილი, ასეთი ტიპის საქმეებზე კითხვის ნიშნები უნდა იყოს მინიმალური და ჩვენ ყველანი ერთად დაველოდებით ქუჩაში რა იქნება ამის მიუხედავად, თუ როგორ დასრულდება საგამოძიებო კომისიის მუშაობაც და შინაგან საქმეთა სამინისტროში წამოწყებული ხელმეორე პროცესი. დიდი მადლობა დავით მათიკაშვილს. ჩვენი შემდეგი სტუმარია მურთაზ ზოდელავა, ყოფილი მთავარი პროკურორი, დღეს ის ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს და ამ პარტიაში ბრიფინგი გამართა, სადაც ამ კონკრეტული საქმის რაღაც პოლიტიკურ კავშირებზე ისაუბრა. ბატონ მურთაზ, გისმენთ რა არის მთავარი, რაც თქვენ დაინახეთ ამ კონკრეტულ